მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ლევიტაცია არა მხოლოდ ფიზიკური სხეულის ამაღლებაა დედამიწიდან ზემოთ, ეს პირველ რიგში ცნობიერების ამაღლების სიმბოლოა. ის წარმოადგენს უნარს დავტოვოთ სიმძიმე, შიში, შეზღუდვები და დავუახლოვდეთ ჩვენს უმაღლეს მეს. ლევიტაცია არის სხეულის და გონების ჰარმონიული ერთიანობის გამოვლინება. ის გვასწავლის, რომ ადამიანის არსი არ შემოიფარგლება მხოლოდ მატერიით. როდესაც ადამიანი აღწევს ამ მდგომარეობას, ის ფაქტობრივად იმყოფება ისეთ ვიბრაციაში, სადაც გრავიტაცია აღარ არის დაბრკოლება. ეს არ არის ფოკუსი ან ილუზია. ეს შინაგანი სინათლის გაღვიძებაა. ლევიტაცია ანთავისუფლებს სხეულს და გონებას შეზღუდვებისგან. აძლიერებს რწმენას საკუთარ ზებუნებრივ პოტენციალში. ამაღლებს ვიბრაციას და აჩქარებს სულიერ ტრანსფორმაციას. აძლიერებს კავშირს უმაღლეს ძალებთან. აჩენს ღრმა შინაგან სიმშვიდეს და თავისუფლების განცდას. პრაქტიკა. ლევიტაციის უნარის გააქტიურება. იპოვე მშვიდი ადგილი, სადაც არავინ შეგაწუხებს. გაისუფთავე სივრცე ენერგეტიკულად. დამატებით მედიტაციური მუსიკის ფონი ძალიან კარგი იქნება. დაჯექი სიჩუმეში. გაანთავისუფლე გონება ზედმეტი ფიქრებისგან. დახუჭე თვალები. წარმოიდგინე შენს ირგვლივ მანათობელი კაშკაშა ენერგეტიკული სივრცე. მზისფერი ღვთაებრივი ენერგია, რომელიც წმენდს და აჯანსაღებს შენ სხეულს. გაამახვილე ყურადღება სხეულზე. წარმოიდგინე, როგორ იფანტება სიმძიმე შენი ფეხებიდან, ზევით ღრუბლებში იშლება. თქვი: ვანთავისუფლებ სხეულს სიმძიმისგან, მე მსუბუქი ვარ და სინათლით სავსე. ჩაისუნთქე ცხვირით, ღრმად და მშვიდად, 3-4 წამით შეაჩერე სუნთქვა და ამოისუნთქე პირიდან. ყოველ ჩასუნთქვაზე წარმოიდგინე, რომ ივსები მზისფერი, ბრწყინვალე ენერგიით, რომელიც აჯანსაღებს, ამშვიდებს და ამსუბუქებს შენ სხეულს. ყოველ ამოსუნთქვაზე კი თავისუფლდები შიშისგან, სიმძიმისგან, დაღლილობისგან და ყოველგვარი ნეგატიური პროგრამებისგან. ეს სუნთქვა გაიმეორე 6-7 ჯერ. შემდეგ წარმოიდგინე საკუთარი თავი მსუბუქად, როგორც ბუმბული. იგრძენი, როგორ იწყებს შენი სხეული ნელ-ნელა აწევას ზევით. ჯერ რამდენიმე სანტიმეტრი, შემდეგ მეტრი და ასე შემდეგ. იგრძენი, რომ ხარ სინათლით გარემოცული. გონებაში გაიმეორე: ჩემი ბუნება მსუბუქია, მე ვფრინავ სინათლეში, მე ვარ თავისუფალი. ეს ამაღლებული ვიბრაცია შეინარჩუნე 5-10 წუთით. ბოლოს წარმოიდგინე თუ როგორ ბრუნდება შენი ფიზიკური სხეული საწყის მდგომარეობაში. ღრმად ჩაისუნთქე ღვთაებრივი ენერგია, შეავსე და გააბრწყინე მისი სინათლით მთელი შენი სხეული და ამოსუნთქვისას ეს ენერგია ფეხის გულებიდან გაუშვი დედამიწის გულში. პროცესის დასრულებისას მადლობა გადაუხადე საკუთარ თავს და უმაღლეს ძალებს თანამონაწილეობისთვის. ამის მერე მშვიდად გაახილე თვალები. ამით შენ უკვე გაააქტიურე ეს პოტენციალი და ის უკვე შენშია. ლევიტაცია რეალურია მაშინ, როცა შინაგანი სიმძიმე ნულდება. ეს არის ცნობიერების განთავისუფლება, სივრცისა და დროის შეზღუდვებისგან გასვლა. ყოველი დღე, როცა საკუთარ თავს უმაღლეს ვიბრაციაში განაწყობ, გააძლიერებს ამ ზებუნებრივ უნარს.. ლევიტაციის პირველი ნიშანია სიზმარში ფრენა, ანუ ასტრალური სიზმარი. ძილის წინ თქვი, სიზმარში მახსოვს, რომ შემიძლია ფრენა. ძილისას შეეცადე მიხვდე, რომ გესიზმრება და სცადე გაფრენა. ეს პირველი ნაბიჯია ასტრალური ლევიტაციისკენ, რომელიც ხშირად გადადის ფიზიკურში, რაც თქვენს რწმენასა და მონდომებაზეა დამოკიდებული. გისურვებთ ლაღ ფრენას როგორც გონებით, ასევე სივრცეში. დარჩით სინათლეში. თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ. ძვირფასებო, გთხოვთ გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და გააზიარეთ. დიდი მადლობა.